ახალი ავიაკომპანია ქართულ ბაზარზე ხვალიდან თბილისი-ბათუმის მიმართულებით ფლაი-ჯორჯია იფრენს რეისები ორივე მიმართულებით 90 ევრო ეღირება. მალე კი მარშრუტს უკვე მინსკის, კიევისა და ამსტერდამის მიმართულებები დაემატება. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ავიაკომპანია ოფიციალურად დღეს გაიხსნა. პრეზენტაციას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრიც დაესწრო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ავიაკომპანიის შესვლა გახსნა დავინახეთ დღეს, რადგან ეს არის მაგალითი, რამდენად გახსნილი და გამჭვირვალე არის ავია ბაზარი საქართველოში. მნიშვნელოვანია, რომ გადაწყვეტილება მიიღეს მაღალი ხარისხის ბორტები ჩამოიყვანონ. ეს არის ერბასის ტიპის თვითმფრინავი, სადაც 114 ადგილი არის და ნაწილი არის განკუთვნილი ბიზნეს კლასისთვისაც. ეს რეფორმა, რომელიც გატარდა საერთო ტრანსპორტში, ავიაციაში, ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი რეფორმა იყო, ძალიან რთული. და ამ რეფორმის მთავარი მიზანი რა იყო, რომ სწორედ ქართული დროშა, ესე ქართული რეგისტრი, ესე იგი, გამხდარიყო ძალიან პოპულარული მსოფლიოში. ეს არის სწორედ იმის შედეგი, რომ დღეს გაიხსნა ეს კომპანია.